ხაერის დაბინძურება ჩვენთვის ერთ-ერთ დიდ გამოწვევად კლავად რჩება, როგორც ბოლო კვლევებმა ცხადყო, ჰაერში მავნე ნივთიერებების 70% სწორედ ავტომობილების გამონაბოლ ქვიდან ხვდება. Სწორედ ამიტომ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ახალი პროექტი შეიმუშავა, რომელიც 2023 წლის მეორე ნახევარში ამოქმედდება და რომელიც ითვალისწინებს იმას, რომ ჰაერის გამონაბოლ ქვის სპეციალური აპარატურით გაკონტროლდება. ამის შესახებ უფრო ვრცლად ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ წარმოგიდგენთ არიელ ირემაძეს, გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის წარმომადგენელი. Მოგესალმებით და მადლობა, რომ დილიდან ხართ ჩვენთან ერთად. Იმ კითხვას აღარ დავსვამ, თუ რატომ დადგა დღის ეს რიგში მსგავსი ინიციატივა, იმიტომ რომ არაერთხელ გვისაუბრია ამ პრობლემაზე, არაერთხელ გვისაუბრია მის გადაჭრის გზებზე და ეს პროექტიც ალბათ სწორედ მოიაზრება მათ შორის. დავიწყოთ საუბარი იმაზე, კონკრეტულად რას ნიშნავს სპეციალური აპარატით გამონაბოლ ქვის გაკონტროლება. Თავად პროცესი როგორ იქნება, როგორ არის ეს ყველაფერი წარმოდგენილი? კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ მომიწვიეთ და აღნიშნული თემით რომ დაინტერესდით. Რაც შეეხება კონტროლს, თქვენ აღნიშნეთ, რომ 2023 წლის მეორე ნახევრიდან დაიწყება უშუალოდ აღსრულება გზებზე არსებული კონტროლის. Რას მოიაზრებს კონტროლი? Აღნიშნული ინიციატივის ეს თქვა აღსრულება დაევალება გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტს უშუალოდ გზებზე. Გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტს ყავს პატრულებისა და სწრაფი რეაგირების სპეციალური ჯგუფი, რომლებიც აღჭურვილი იქნებიან შესაბამისი ტექნიკით. Ეს არის სერტიფიცირებული მაღალტექნოლოგიური აპარატურა, რომელიც ეს თქვა პრაქტიკაში გამოცდილია ევროკავშირის ბაზარზე. Შესაბამისად, უშუალოდ, როდესაც მოხდება კონკრეტული ავტოსატრანსპორტო საშუალების გაჩერება ადგილზევე, არსებული ხელსაწყოებით მოხდება უშუალოდ მავნე ნივთიერების გაზომვა გამონაბოლ ქვში და კონკრეტული, ეს ვთქვათ, ციფრები დადგება, კონკრეტული ავტოსატრანსპორტო საშუალება აკმაყოფილებს თუ არა დადგენილ ნორმებს. Მიუხედავად იმისა, ამ მანქანას აქვს თუ არა გავლილი ტექნიკური დათვალიერება რაღაც პერიოდის მანძილზე, ხო? ცხადია, კი, თუმცა ტექნიკური დათვალიერება ცალკე, ვთქვათ, პროცესია, რომელიც არის სავალდებულო მოიხსენებათ ჩვენს ქვეყანაში. Და შესაბამისად, ეს ვთქვათ, აქტიურ რეჟიმში გადიან ავტოსატრანსპორტო საშუალებები ტექნოთვალიერებაში. Თუმცა შედის ტექნოთვალიერებაში, ხო, ეს კომპონენტი, ამიტომაც დასვათ. Ცხადია, შედის ეს კომპონენტი, თუმცა არსებული კონტროლი დამატებით საჭიროება დადგა გამომდინარე იქიდან, რომ როდესაც ვთქვათ, გარკვეულ კომპონენტებზე გადის შემოწმებას ტექნსპექტრების ცენტრი ავტომობილი, იქ ქვა ძალიან ბევრი კომპონენტი. მათ შორის ერთ-ერთი გამონაბოლ ქვი არის საკმაოდ კომპლექსური, არის დროში ცვალებადი და შესაბამისად, როდესაც გარკვეულ, ეს ვთქვათ, ერთიან ან ორწლიან სერტიფიკაცია იღებს კონკრეტული მფლობელი ავტომობილის, არანაირად არის დაზღვეული, რომ მას, ეს ვთქვათ, ავტომობილს ამ პერიოდის განმავლობაში მათ შორის გამონაბოლ ქვი არ ექნება გარკვეული პრობლემა და შესაბამისად, არსებული პრაქტიკა არის საკმაოდ, ეს ვთქვათ, მიღებული, მათ შორის ევროპის ჩვენთვის ნაცნობ წარმატებულ ქვეყნებში და უცხოეთი კონტროლი ამ მიმართულებით საკმაოდ მნიშვნელოვანია. Თოზაღა ისიც უნდა აღვნიშნო, რომ ქვეყნები, რომლებიც ახსენეთ, იქ მეტწილად უფრო ახალ მანქანებს, ახალწლოვანების მანქანებს იყენებენ მოქალაქეები. მოდით განმარტოთ შემდეგი რამ. Რომ გამოდის, რომ გარდა მაგალითად საპატრულო პოლიციისა შეიძლება ჩვენ გზაზე გაგვაჩეროს სხვა სამსახურმა, ეს არის გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტი და შეამოწმონ მანქანა. Რა სანქციებს ითვალისწინებს, ასე ვთქვათ, ეს ინიციატივა, არ ვიცი, ჯარიმა, ვადა გამოსწორებისთვის, როგორ? Და გაჩერების პრინციპიც საინტერესოა, ხო? ყველა ანუ შერჩევით თუ აი როგორ ხდება? კი, მოგახსენებთ აუცილებლად, პირველ რიგში მოდი დავიწყოთ დაუთის შეკითხვიდან, რაც ეხება რა საჯარიმო სანქციებია გათვალისწინებული. ამ ეტაპზე ის ცვლილებები, რომელიც მომზადებულია და პარლამენტში განხეული არის პირველი მოსმენით, ითვალისწინებს ფიზიკური პირის შემთხვევაში, თუ აღმოჩნდა, ვთქვათ, გარკვეული ხარვეზები შემოწმების პროცესში. პირველ ეტაპზე არის ასლარიანი საჯარიმო სანქცია, გამოსწორების ვადა გახლავთ 10 დღე, ხოლო 30 დღის კალენდარულ ვადაში გამეორების შემთხვევაში ჯარიმა სამაგდება და ხდება 300 ლარი. Იურიდიული პირის შემთხვევაში იგივე პროცედურებია, უბრალოდ საჯარიმო სანქციები არის განსხვავებული, გახავთ 500 ლარი პირველ ეტაპზე და შემდგომ გასამაგების შემთხვევაში ლოგურია 1500 ლარი. Ну, ეს საჯარიმო სანქციები გვექნება, ასე ვთქვათ, პირველ ეტაპზე.
Rătșe chiba găcere băs. Rătșe chiba tunda aghunishnot erti ramram. Rătcomand a pirul etap ze eskhalt sapelote proiecti. Accenti tchadia resursi din gamom din are găgete te va chilu gamona boxe. Tunsaga es argulis consimasrom. Să transformăm să schiulăm să se ară acus chilul gamona boxe da vizualurat. Tucat Cunoaște orice dată o gamă nouă de opțiuni. Mancanas, am mancanis că cei rebeși uplebați s-a dat sfatul să schiuleze. Și cine va face un echipajeps, canonul este credut, dar ne bismerite bism s-a dat sfatul să schiuleze. Și am văzut deva ce ulebriu a trecut. Chilul gamă nouă de opțiuni. Cine mancanas se ve arhilul. Istre Arian, zgorle birom lebit schiudat gamă nouă de opțiuni. Mize dat așa că le ben xolme uharis xos hațuas. Mă veruer cu viam să citești arvici martalii gîtrat, magram s-a interesua. Interesul tău arată cu unii departamente ide, acum tu arăți răgaz mecanismii nobilitate, magelte de gaa controlul pe satul avis chiaris. Cîvata nu, răcea chema satul avis chiaris, gîtan chema bine sări să cumva mîșnăvani mîmartule ba, da răcea chema satul avis chiaris controls. Care am stat cu cei doi domnii departamente, certe strategii ulida, tavari mîmartule ba gâhlaut, inspectorii bisnați, și ce nu așteptat, trapiri a gireva da, patrulele bisnați, romelici, ușoat gizebze, uzda, otxati, an regim și patrulele Eventul s-a departament să se vadă cauți inspectorii biscupi, romelic sal că ikneva s-a țarmul și haris da vânzure bischaris, da rație heba ușoal s-a țos. S-a țos haris se radcum unde controlează covid sligurat, celța și ramden germe, cei inspectori biheben singeb, scoade scoaben zgal samar de sadgure bidan, singeb s-a revăcut de barogul benzinzi a se vedi zelze, da mi-a dat gitrat from ca sulit cel smonat ce am avut și am ilia magalit atmo urcanu, benzinzi s-a martul evit s-a vedni lucian argui fixir de bag. Cada jarbe bebi, da targhebe bi am imartulebit, ușoat sinjebis monatsiebidan gamodinare, rats echeba dizelshi, ai dizelshi gargveuli es tvkat kharvezebi am imartulebit iqo da rodesats mzgavs es tvkat gadatstomebi dgeba inspektirebis dros chven departamenti titol sinj da titol dargvas agzavnis shesamis samartlevri uzghebebshi shesamisi reagirebis misnit. Ki batana zvel automobilebze unda kitkot amtsilebvat რომ ლოგიკურად რომ ვჩელოთ შეიძლება გამონაბოლქვის ცუდი გამონაბოლქვის საშიშობა მათ უფრო გქონდეთ. ამ მიმართულებით ვისაც ყავს ძველი ავტომობილი თქვა რა უნდა ქნას და საინტერესოა ასევე იმპორტის კუთხითაც როდესაც ჩემო ავტომობილებით უგაკონტროლდება ეს გამოშვების წელი. კი ბატონო, აქ ორი საკითხი უნდა გავმიჯნოთ ალბათ. პირველი ის რომ საზოგადოებას აუცილებლად და უთხრათ რომ ძველი ავტომობილი მაინც და მაინც აპრიორი არ გულისხმობს იმას რომ მას შეიძლება ქონდეს გამონაბოლქვი თუ ავტომობილი სააქვს გავლეთეკ ინსპექტირება ავტომობილის საკუთრე პატიოს უნდა დუდგება და მის ინტერესებში შედის რომ თქვა არ მიაყენოს ადამიანების ჯანმრთელობას საფრთხე და არ დააზიანოს გარემო ძველი ავტომობილთან შესაძლოა დაკმაყოფილებული იქნას ეს ნორმები თუმცა იმ კითხოს რომ დააუბრუნდე რას თქვენ დასვით რამდენიმე în Parlament și garantează să soprisoară obisnuit ministru de aghina, să ministru să scoată sau mai multe inițiative, romelii cu capșir de băsore de auto, să transporte sașoale pe bis imports, a halie de să transporte sașoale pe bis, la ce mă uiați rostru, gasul cels și s-a zlua, garcă uli și zgudebi, ihos, cansa cu trebuit, hazemi de gauso, cansa cu trebuit, modzuele bul, automobile, vizet, tumțea, este ales tergerul, inițiative, zdoneze, da, imediat când am tăcut, cu câteva șase zile, am imediat tăcut, tu prodei tău informația, ale mi-a văzut odată, rogor să media să se vezi să zic că tu ești. Ce mi-a zis, tu ești ragat sari, ca toalistine, ca să toalistine beli, cu muzahle obisnuit, cu economicul din Gomare, cu zogă de social, cu economicul. Se hilare, albat arunda gama udis. Bolo sunt dacă tot, rodi este romil ca la chepșita aici, treba, n-aș putea să stiu, cam ca trebuie li control. Tu când ai tot, s-a testat regimit aici, treba. Განაწილების კონტროლის ახსენეთ რომ საპილოტო რეჟიმში იქნება იქნება საქართველოს 4 დიდი ქალაქი პირველ ეტაპზე ესე არის ცხადია დედაქალაქი თბილისი ბათუმი რუსთავი და ქალაქი ქუთაისი ამ 4 ქალაქში იქნება ეს თქვა ინტენსიური კონტროლი პირველ ეტაპზე შემდგომ მონაცემების ანალიზზე მიხედვით უკვე გაკეთება გარკვეული ანალიზი თუ სად გჭირდება ადამიანის რესურსის დამატება ძალიან კარგი. Მადლობა თქვენ თემაზე. Საინტერესო საუბრისთვის და საინტერესო პასუხებისთვის. Მე ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ახალ ინიციატივაზე საუბრობდით ჩვენ, რომელიც 2023 წლის მეორე ნახევარში ამოქმედება და რომელიც ავტომობილის გამონაბოლქვის შემოწმებას სპეციალური აპარატით ითვალისწინებს.